ამდენ თავისუფლებს. არ უნდა ვიყო დამოკიდებული ვანომერობიშვილის ამ პლასმასის იხვის და ავადმყოფის აკაშვილის ქუჩქურებს. და ამას პირდებით ნამდვილად. ქართულ საზოგადოებაში ჩვენ გავაკეთეთ ის, რომ ამ სამინისტროს კიდევ ერთხელ მეორე მართავს არა მინისტრი, არამედ პლასმასის იხვი დაბერილი თუჩებით და მისი საზრუნავია ის, რომ რაც უფრო მეტი პატიმარი გამოასვენეს იხვები და ვიდრე აქამდე გამოასვენეს.